Ucraina da დასავლეთის ქვეყნები რუსეთს ადანაშაულებენ იმაში რომ ის სასურსათო კრიზის ერთგვარი იარაღად იყენებს. Მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, მკვეთრად გაიზარდა მარცვლეულის, სასუქისა და საწვავის ფასები. Კრიზის აღრმავებს ისიც რომ უკრაინა ამ დრომდე ვერ ახერხებს ექსპორტზე გაიტანოს მილიონობით ტონა მარცვლეული და სხვა აგროპროდუქტები. Მძიმე ვითარებაში აღმოჩნდნენ ფერმერებიც. Ახლა რთული ვითარებაა, სასოფლო სამეურნეო ტექნიკა ფაქტობრივად აღარ გვაქვს. Ჩვენ დავიბრუნეთ მიწები, რომლებიც არ არის დანაღმული და სადაც შეგვიძლია მუშაობა, თუმცა ძირითადი მანქანა დანადგარები თითქმის სრულად განადგურებულია. აღჭურვილობასთან ერთად დაზიანებულია სახნავსათესი მიწებიც. Მიწაზე ბევრი ორმოა, ნაკვეთები სავსეა ასეთი თხრილებით. Ახლა აღარ ბომბავენ, თუმცა ზოგიერთ ადგილას მაინც რჩება აუფეთქებელი რაკეტები და ჭურვები. Ჩვენ ამ მიწაზე ვთესავთ. Სხვა რა შეგვიძლია გავაკეთოთ? Უკრაინა მსოფლიოში ხორბლის, სიმინდისა და მზესუმზირის ზეთის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ექსპორტიორი ქვეყანაა. Თუმცა რუსეთის მიერ პორტების ბლოკირებამ ექსპორტი ფაქტობრივად შეაჩერა, რამაც საფრთხე შეუქმნა მსოფლიო სასურსათო მომარაგებას. Გასათვალისწინებელია ისიც, რომ პორტების ძირითადი ნაწილი დანაღმულია.